Republicii partii și liderii David Usupașvili ciaturel amamucevel șehuda. Partii și opistan mas mhardam cerebitana partii elebi. Republicii partii și ciaturis majoritarii deputatovis, da gamgeblobis candidatebi șehuden. Kalakis kuchepši pehit David Nenda, Republicii partii și cerebi, Sakartvelos parlamentis, tavusnemarestan ertat, mavacereb stai saubnen, osahleobastan saubarši kamoi petat sklis, da tsalkeol ubnebši, mauce strigebeli infrastructuris probleme bi. Pirmel rekši ubușe Europa guacuheps, talia, dabinzure buliaris kalakis. Ai avut probleme cu ucloba. Ძალიან დადებითად ვაფასებ მე ამ გუნდის მუშაობას, ამ კანდიდატების მუშაობას. Ძალიან დიდი იმედი მაქვს ორთავესი. Ბატონი მალხაზი არ არის გუშინდელი ნაცნობი ჩემთვის პირადად, არის წინვალე პროფესიონალი, თავისი სპეციალობით როგორც ექიმი. Აქვს ძალიან დიდი ღვაწლი ჩადებული ამ ჭიათურაში. Მეორე კანდიდატი არის ისეთი ადამიანი, რომელიც მართლა ჭირდება ჭიათურას. Republicii partii și liderii majoritarii deputatului de gamgeblobis candidate pe ciaturași oficial gura țaratgina. Șehodra Amom Cheveltan, sigur da spahși ședga. Batoni țaratela, batoni baratașvili, ciaturulebs, idevertel, țarudine, rogoți candidate pe Republicii partii dan. S-a cartelos parlamentului, da ciaturis gamgeblis, dar am de o bază. Ciaturași esori arceni, vertatar de ba, ce-o pasalen, camut stili candidate pe Orivem, dar am de o bază. Ექიმი, პედაგოგი, ბატონი მალხაზი ბოლო 4 წელია საქართველოს პარლამენტში მოღვაწეობს და მან ერთმა კაცმა შეძლო, მე არ ვიცი, ძალიან ბევრი ამ 4 წლის განმავლობაში. Ის ფაქტი, რომ ჭიათურის ადგილობრივ ბიუჯეტში ახლა უკვე 5 მილიონამდე ლარი შემოვა იმ კორპორაციიდან, რომელიც აქ აწარმოებს მოპოვებას, და მანამდე ეს იყო 300.000 ლარი. 300.000 ლარი. Ეს არის დამსახურება ბატონი მალხაზის მიერ ინიცირებული კანონ პროექტის, რომელმაც ძალიან ბევრი პრობლემა გამოიარა, მაგრამ ახლა ადგილობრივ ხელისუფლებას ექნება საშუალება და დაწურულობა ბატონი ურბანი იქნება, ესე იგი ახლა 1 წლის განმავლობაში ამ თანხის სწორად გამკარგავს. Კანდიდატებმა მოსახლეობას სიტყვით მიმართეს, გაიხსენეს ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში მათ მიერ გადადგმული ნაბიჯები და ისაუბრეს პარტიის სამოქმედო პროგრამაზე. პირველ რიგში ბიუჯეტი განაწილდება პრიორიტეტების მიხედვით და ბიუჯეტის თანხა მივა ყველა თემში. ბიუჯეტის პრიორიტეტების მიხედვით განაწილება ნიშნავს იმას, რომ იქ სადაც 4 წლის წინ იყო დაგებული ფილები, იქ ეს ფილები აღარ აიყრება და არ დაიგება და იქ სადაც 10 წელია თუ 20 წელი მოსახლეობა წყალის მიწოდებას ეხვეწება ხელისუფლებას, იქ წყალი გაკეთდება. მხარდაჭერა უნდა თვითმმართველი ქალაქის სტატუსის მინიჭებას. ამაზე შუამდგომლობა უკვე მთავრობაში გადაგზანილია. დიდი 4-წლიანი მცდელობა დაჭირდა და ბრძოლა ამას, რომ ქალაქის საკრებულოს, მუნიციპალიტეტის საკრებულოს ეს შუამდგომლობა მთავრობაში გადაეგზავნა. შორს არ არის ის დრო, რომ მუნიციპალური საავადმყოფო უნდა ამოქმედდეს. ჩემი ძირითადი სამუშაო იმ კანონმდებლობაზე მუშაობაა, რომელზედაც მუშაობდი და უნდა გავაგრძელო. საქართველოს რესპუბლიკური პარტია 8 ოქტომბერს არჩევნებში 6 ნომრით მიიღებს მონაწილეობას.